მინდა მთავრობის ხდომა დავიწყო მადლობის გადახდით, მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს მაშველებს, მეხანძრე მაშველებს, რომლებმაც გმირობა გამოიჩინეს და უმოკლეს ვადაში ძალიან რთული სამუშაო შეასრულეს ურთულეს რელიეფზე და მართაც და შეუძლებელი შეძლეს სულ რამდენიმე საათში მოხდა ცეცხლის ლოკალიზება და ჩაქრობა და ავიცილეთ თავიდან ცეცხლის გავრცელება საცხოვრებელ მასივებზე, რაც ვფიქრობთ, რომ მართაც და გამორჩეული გმირობის შედეგია და მინდა კიდევ ერთხელ, ბატონ გიორგი, დიდი მადლობა გადაგიხადოთ თქვენ და მაშველებს, იმიტომ რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ ადამიანების გმირობა არავისთვის არ დარჩა შეუმჩნეველი ნამდვილად. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო იმ მოქალაქეებს, რომლებმაც მართლაც და ძალიან დიდი სამოქალაქო გმირობა გამოიჩინეს და მაშველებთან ერთად ებრძოდნენ სტიქიას. ჩვენ ნამდვილად გვახასიათებს ასეთ მომენტებში ასეთი კონსოლიდაცია და ეს მართლაც და გამორჩეულთვისებაა, რომელიც ჩვენმა ახალგაზრდებმა კიდევ ერთხელ გამოავლინეს. ამიტომ კიდევ ერთხელ მადლობა ყველას, ვინც მონაწილეობა მიიღო ცეცხლის ჩაქრობაში ერთი დღის წინ თბილისში. ამას გარდა მინდა ვთქვა, რომ ამ დღეების განმავლობაში ვრცელდება ყოველდღიურად ინფორმაცია, ასობით ადამიანია გადარჩენილი ზღვისპირებზე, პლაჟებზე და ესეც ნამდვილად სათქმელია, რომ თითქოს ყოველდღიურ რუტინად იქცა ის, რომ 5 ადამიანი, 10 ადამიანი და უკვე 100-ზე მეტია, რამდენიც მე ვიცი, ის ადამიანები, იმ ადამიანთა რიცხვი, ვინც მაშველებმა გადაარჩინეს და კიდევ ერთხელ მე მინდა ხაზი გაუსვა ამ სტრუქტურის ძალიან გამართულ მუშაობას და იმ ადამიანების გმირობას, რომლებიც თავისი სიცოცხლის რისკის ფასად სხვა ადამიანების სიცოცხლეზე ზრუნავენ. ასე რომ ვფიქრობთ, რომ ეს სტრუქტურა არის, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო გასაძლიერებელი ჩვენს ქვეყანაში ტურისტების რიცხვის მატებასთან ერთად გამოწვევებით იზრდება და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ კიდევ უფრო სერიოზულად უნდა ვიფიქროთ იმაზე, თუ როგორ გავაუმჯობესოთ კიდევ უფრო სტრუქტურის მუშაობა ამ გაზრდილი გამოწვევების პირობებში, რაც ვფიქრობ, რომ აუცილებელი იქნება.